ურთიერთობის სამი საფეხური, რომელიც ყველა ადამიანი გაივლის თავის ცხოვრებაში. პირველი საფეხური. თქვენ ტკბებით ერთმანეთით გსიამოვნებთ ერთმანეთთან ყოფნა. ყველა სიტყვები და ქმედებები გეჩვენებათ იდეალურად. არ ჩანს არანაირი პრობლემები და მომავალი ჩანს სისარტყელას ფერებში. ორივე მხარე და პარტნიორი გზნობს ენერგიას და შთაგონების იმედს ერთმანეთის. და გეჩვენებათ, რომ ესე იქნება სულ სამუდამოდ. და შემდეგ დგება მეორე ურთიერთობის საფეხური. საფეხურის სირთულეების. თქვენ ამჩნევთ ერთმანეთში პატარა უმნიშვნელო ნაკლსაც და პატარა უმნიშვნელო ნივთსაც კი შეუძლია გამოიწვიოს თქვენ შორის კამათი. ამ მომენტში უმრავლესობა წყვილები გაოგნებულია და ფიქრობენ, რომ დაშორდნენ ერთმანეთს. არადა თუ ორივე პარტნიორი მზადაა და იმუშაოს, იბრძოლოს ურთიერთობისთვის და იმისთვის, რომ გადაალახოს სირთულეები, ეს საფეხური შესაძლებელია გადაილახოს უპრობლემოდ. ზუსტად აქ ყალიბდება ის, რასაც ქვია ურთიერთგაგება, დათმობა, პატივისცემა და სიყვარული ერთმანეთის. და როგორც იქნა დგება მესამე საფეხური, ყველაზე ლამაზი საფეხური. ეს არის დრო, როდესაც იბადება ნამდვილი სიყვარული. თქვენ ისწავლეთ პრობლემების გადაჭრა და მოგვარება ყვირილის და ჩხუბის გარეშე. ყალიბდება ღრმა პატივისცემა და გაგება ერთმანეთის მიმართ. თქვენ იცით თქვენი პარტნიორის ძლიერი და სუსტი მხარე. ამ საფეხურზე თქვენი ურთიერთობა კიდევ უფრო მყარდება. თქვენ სინამდვილეში ნამდვილად იწყებთ დააფასოთ და გიყვარდეთ ერთმანეთი. გაუფრთხილდით თქვენს გულს, სულს, თავს, გაუფრთხილდით თქვენთვის ძვირფას ადამიანებს და დაწერე კომენტარში, რომელი ცხოვრების საფეხურზე ხარ შენ ახლა.